procesi uchvenebs ro tu ukrainas mouzia sheilba mouzia samis gaketeba amitom ro is unda mitsvias mters qvelgan sadats saidenats is emukreba da ak როგორც იტყვიანეს აქსიომატიურია ის რა თქმა უნდა გააკეთებს ამაზეც სწორიც იქნება მე ვფიქრობ რომ ჩვენ რატომღარ გაჩვენებული ვართ იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ უნდა ლაპარაკი კი არ უნდა იყოს პრეზიდენტის იმპიჩმენტზე მთავარი თემა და იმ რაღაც ამის თემა უნდა იყოს ზუსტად ამ პორტზე უნდა იყოს მიდის ნოტები გაგზავნილი მსოფლიოს ყველა საელჩოში რომ აი ასეთი რაღაცა ხდება უნდა იყოს რა ვიცი ხალხი უნდა გამოდიოდეს ლაპარა ამას თავრობა უნდა აკეთებდეს ყოველთვის ესეა ეს და ძალიან დიდი პროტესტი უნდა იყოს გამიგეთ უნდა მოყვეს პროტესტი ახლა უყურეთ როგორი საინტერესო სიტუაცია ჩვენ მეტნაკლებად ახლა რუსეთთან ნუ ესეთი სიმშვიდის პოლიტიკა გვაქვს ესე ვთქვა მე ცუც ამაში არაფერს არ ვხედავ მაგრამ როდესაც აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი ლაპარაკობს რომ ერთი 50-60000 ყარაბახელი უნდა ჩამოვასახლო რატომ არ არის პროტესტის ნოტა იგივე სასომხეთის მიმართ, რომ როგორ მეგობრებო, თუ თქვენ მეგობრული ქვეყანა ხართ ჩვენთან, მაშინ უნდა ამ პროცესს თვალი ადევნოთ, ხო? რას ნიშნავს? ესე იგი მე იქ დაბადებულ კაცს უფლება არ მაქვს ჩავიდე და ვიღაცა ჩადის საიდანღაც და სახლდება იმ მიწებზე. ეს თავად აფხაზებსაც უნდა ესმოდეთ სამომავლო პერსპექტივაში, ეს რამდენად ცუდი იქნება მათ. რა თქმა უნდა, ეს სხვა თემაა, რა თქმა უნდა ესმოდეთ. მათ თქვა და არ ესმით, ხო? უნდა გააგებინო, ხო? ესეც პროპაგანდის ნაწილია და თან უნდა მიმართო შენ მეზობელ ქვეყნებს. ახლა თუ შეიძლება სასამხედრო თქვას, მე რა ვიცი, ეს აზერბაიჯანის დაქვემდებარებაშია დღეს. მაშინ აზერბაიჯანსაც უნდა უთხრა, რომ მეგობრებო, რაღაცნაირად ეს ხალხი დააკავეთ იმ მიწებზე ან რაღაცა ისე გააკეთეთ, რომ საქართველოს არ ეხებოდეს ეს პროცესი. მაგრამ ნუ ეს თავიდანვე აი რატომ არ ატარებს ბატონო გია ხელისუფლება თუნდაც ამ პროპაგანდას იგივე აფხაზეთის ტერიტორიაზე ხალხის მისამართით, რომ იქაურმა მცხოვრებლებმა გაიგონ და გაითავისონ, რა საფრთხეებთან ასოცირდება ოჩამჩირეში მიმდინარე პროცესები ზოგადად. ანუ სად გვაქვს მთავარი პრობლემა და არის თუ არა ეს პოლიტიკური უკავშირდება თუ არა ეს ყველაფერი ან პოლიტიკურ უვიცობას პირდაპირ შეიძლება ითქვას, ან პოლიტიკურ გამოცდილებას, თუ არ არსებობს პოლიტიკური ნება უბრალოდ იმისა, რომ თუნდაც იგივე ამ თემაზე მიმდინარეობდეს მშრალობა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და ამაში 100% გეთანხმებით საკანონმდებლო ორგანოს დონეზე, აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე, ანუ სად გვაქვს მთავარი პრობლემა და მთავარი გარღვევა, რომ იმ საფრთხეებს, რომელიც ამ პროცესებს თანსდევს, ვერ ვითავისებთ ახლა ამ დროს. და დავამატებდი, ხათუნა სამნიძის მიერ პარლამენტში გაკეთებული განცხადება კი არ უნდა იყოს დღეს მთელი პოლიტიკური სპექტრის ინტერესის საგანი, არამედ ის, რაც ხდება ამ წუთას აფხაზეთში. Ну, ალბათ ნება. ახლა არ ესმოსო თვილი ვიქნებით, იმიტომ რომ არ არის ისეთი თლა უსევდუნარი ხალხი, რომ არ ესმოდეთ რა პროცესები მიმდინარეობს. ალბათ არის გარკვეული ხედვა ესეთი. აი რატომ არის, რისთვის არის, ცოტა სხვა ამბავია. შეიძლება ახლა ზოგი მეუბნება, იცით რა, აი ძალიან კარგია, რომ ჩვენმა თავრობა მონახა რაღაცა ისეთი არამწვავებს და კი, ამაში ცუც არ ვხედავ. მე არ მინდა ომი. რა თქმა უნდა არ მინდა, მაგრამ დიპლომატიური ომი, დიპლომატიური, ანუ სიტყვიერი ომი, არ უსა დამთავრებულა. ის ყოველთვის იქნება. ამიტომ აქ უნდა იყოს უფრო მკვეთრი ნაბიჯები, უფრო მამაცი ნაბიჯები, ლაპარაკი ღია ამ თემებზე გამიგეთ. არა იმით რაღაც პატარა ერთი განცხადებით. შეშფოთებული ვარ, აღელვებული ვარ და ასე შემდეგ. ისეთ ერთმა ჩემმა მეგობარმა პატარა მოთხრობა დაწერა ქუთაისზე, პეტრე საოცარი ადამიანი ხო და წერს რომ წყალს მიქონდა ჭიჭიკიაო და ყვირო და მიშველეთ და აქედან შალიკეა გიშველითო წყალს მიქონდა სანამ აი ესეთი სიტუაცია ეს უნდა ძალიან სერიოზულ დონეზე უნდა აიყვანოს ქვეყანამ ამაზე მეტი სერიოზული საკითხი საქართველოსში არ არის დღეს თავად აფხაზების დამოკიდებულება როგორია ამ პორტის მიმართ და კიდევ ერთი აფხაზეთში არსებულ განწყობებს თქვენ კარგად იცნობთ და მაინტერესებს ისინი როგორ ხედავენ დღევანდელ საქართველოს. აქ ჩვენ რა თემებს განვიხილავთ, რამდენიმე წუთის წინ ერთ-ერთი ვახსენეთ და როგორ ჩანს ეს სოხუმიდან მაგალითად. აი ილია, როგორ სიტუაციაა ცი, მაგ გარკვეული კავშირი ახლა მე და იქ თავიდან აქ გავრცელდა, რომ ეს ფეიკია, რომ ეს არ უთქვია ეს აფხაზეთის ეგრეთ წოდებული აფხაზეთის პრეზიდენტს. როცა დაველაპარაკე. ვის? აი მაგ იქაურობას. იმათმა არ თქვეს რომ ეს ფეიკიაო. არ უთქვიათ ეს ფეიკიაო. ეს პროცესი ახლა არ დაწყებულა. ეს პროცესი გრძელდება. ახლა ოღონ ღია თითქვა რომ თურმე 50-60000 ჩავასახლებთ.
Aru cure benamas, tade bitat, umete soba, aru cure benamitom, ro, demografiul situației sule bititule. Geris, i se da ce sulili, adres pirvel adgilze, are se arab hazietnosi. Sunt pur etnosi, ho. Rusul este etnos standardat, kide u progazile rebuli, ahla kide tu dai mateba, ik atiata si kacis beuria, garantat. Ho, este situația. Ho. Ai, da, amitom, laparaki ima zeros fake, da, arari, ase, arari. La parac, mi-e picro, vreau să se ia, natcoami, de la mine zaoba, garco ulcila daris. Mi-e dar să mă nebuli, abhazi mosahlobis, remandeli, mosahlobis, umete s-o basez procese, iar moțons. Mi-e uhedavat imisarom, ik mușahelis nakleboba, sacirua, halhi, mai se se helomnura, demografiul surat și șefla. Ras, m-am descondat, gili, s-a putut ca și rizdrosat. Mi-am ratat schrasit lidan, cartel de abhaz tara odenova, sam gergadit da, sliena de abhazeci. Colaze meti colotis cartelei, co, abhaze vi sota iconul, mara mai se se helonuri momateba, helonuri mateba. Holo, som hebi sra odenova gaizer da samuzda egzir, dar rusebi samuzda hudger. Nu, natelia, ro helonuri, mara. Atom gaz, ceveni, bebri politologii, ragaz as. Ițreben laparac, se mai turme, ce beriam, cartul zile laparac, beriam ce agua sa hlada, manam de cartul ebi arthor, obdin de rahaca, șehe do nam monacem, se cei mogunili arare. Patenu, ghe, sa erta șori sa partneri, bis poziție, bi ramdenet sa comarisi arista, ramdenet sa pirtoni arisi în procesul bis ramdenet sa pirtoni arista, șeș poteba sta, aș poteba sa hlada, bis ment homeric, sa kit hlada, ca ușe, bi ciuin de sa lui partneri, bis mhridenda, eseți rigișem tova i ocem ciri sporti sambawi, tumca nu ai rodeset sa kme goksa se trtul vitare, bis ten sa erta șori sa partneri, bis chartul oba ramdenet, sori da, irda pir proporțiul arisim sa ptre, bis sa რომელიც ამ პორტის გადმოტანით ნასთან ასოცირდება. თუ შენი ნება სუსტია, იმათი პასუხიც სუსტია. ეს ანუ ჩვენი ნება სუსტია, ანუ ახალი თავი. ჩვენი ნება, ჩვენ სულ დღეს უნდა ვაჯანჯღარებდეთ, მადა ვევნებოდეთ და ისინი წაკყვებიან ამ სიტუაციაში და მეცი ლაპარაკებენ და მეტნაბიჯებს. რა თქმა უნდა, ისინი შეშფოთებულები არიან იმ კუთხით, რომ ომის გაგრძელებისთვის ეს რუსეთის მიერ გადადგმული ნაბიჯია, მარტივად არის გადადგმული. გარდა იმისა, რომ ყირიმში უკვე უჭირთმა თავისი გემების გაჩერება იმაში ნოვოროსისკში იყინება ზღვა ზამთრობით იქ ვერ შედის გამიგეთ გემი ვერ შედის ერთადერთი ადგილია შავ ზღვა და რომელიც იყინება ამიტომ ისინი იძულებული იქნებოდნენ ის ფლოტიც კი რომელიც აქ ახალთ გადაეყვანათ ყირიმში ყირიმში იბომბება ამიტომ მონახეს გამოსავალი გაწიეს როგორც იტყვიან მაგრამ ამას როგორ უპასუხებს უკრაინა Dam sopliot, mi-tor mașim sopliot, ucraim unda și iar, o să se ti rachete, mi-tor mi-l smoțul de bau ce am ținut. Gwinda, ce venez? Pentru că am dar gwinda.